საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი იბარებს ახალგაზრდა სახელმწიფო მოხელეს ბაჩო ახალაევს ეუბნება. მე მინდა შენისთანა უჯერი საქართველოს სჭირდება შენისთანა ერთიული და მე შეგნიშნავ საქართველოს თავდაცვის მინისტრად ბატონ ბაჩო ახალაევს უნებავს სოსო ნოპურიძე და ეუბნება პირველ სიტყვებს ღმერთმა შემო ბატონო ბაჩო ეს თანამდებობა მშვიდობაში მოგახმაროს და ე უფალი იყოს საქართველოს ფარველი შემი ბაჩოს ნიჭი შემი ბაჩოს ენერგია გამოხედებული იყოს იმაში რომ შინობიანად ერთიანად დავიბრუნოთ საქართველოს საზრები ბაჩო ახალაევს გაუმარ Thank you.